Kadın oluyor bir periyolası, otomatik tedavi periyolası ne diyor bize. Eri vakit sayın cimi bir tulip eriyor diyor, o da kısa da kısa uyandıralı. Sürdüğü anı bir nakit, magram, tüzne bir de çalı bir mamandırıya mamız şıkkız. Sayın tulip, tam cimi bir tarı da biz nüh edavad. Dayı da sonu için, mamandırıya, şimdi bir çürme dizel git, horu bitmedi niye de, magram. O profesörü tekstimi dizeli, çürme dizeli, kardayı çağla tekstimi dizeli. Tavukkinde ise kimsenin seni de diagnozu ya tüse beğenmesin sivne. Nehrinde kliniği kaçsın ama konuda kısımda biz ücrede biz. Sakatolaşık bir olay da ise diagnozu da atsetsa konuya kamutsuzlu da tarih bu amdaları biz kurmalı biz. Tam nokti tese onkoloji. Şu onkoloji olayım söşende. Mikrovize kütüphane. Maşin kutuva tüfe namandır. Yemrom. Am ბავშვებისთვის მიგვეხვედა და დახმარებოდით მისი გადათვალების შემდგომ. ზუსტად იცოდა და ნამდვილად რომ გარდაიცვლებოდა ეს მამიცო და თავიდანვე ისიც კიცოდა რომ 17 წლის ასაკში გარდაიცვლებოდა მუდმივად. განსხვავებული ბავშვი იყო ნამდვილად და ესეთლიო დიდი ფისად ჩუქარი იყო და მიმადლობელი ვარ უფლის რომ ჩვენ გვამდო ეს ბავშვი დედამიწაზე და ჩვენ ჩაგვესახა და ჩვენ გავსარდეთ ეს. ძალიან ბევრი რამე გვასწავლა და მიიმედი მაქვს რომ ვერც თუ არა ერთი და ორს მაინც დავეხმარებით და თვითონ ისე ამბობდა რომ თუ ერთი ადამიანი მაინც დავაყენეთ ცხონების გზაზე ჩემ ტანჯვას და წვალებას არაფრად ჩავთვლიო და ეს ერთი და ორი ადამიანი ნამდვილად დააყენა და მე შემიძლია ვთქვა რომ ჩვენ ვართ ორი მშობელი მისი დედა და მამა ჩვენი დანარჩენი ოჯახის წევრებიც რა თქმა უნდა ყველა ცხოვრება შეიცვალა მამანტრიეს შემდგომ და ესე მისი გარდაცვალების შემდეგ ის გამზადებდა ყოველთვის ამისათვის აუცილებლად გარდაიცვლებოდა და ჩვენ გვასწავლიდა ცხოვრებას მის გარეშე. და რა უნდა გავაკეთებია ხა რა თქმა უნდა ყველაზე მძიმე იმის მერე რომ დაფხაზითი ყველაფერი დამკარგეთ ჩამოვედით რა თქმა უნდა იყო ეს. მაგრამ რა ვიცი ძალიან კარგად მოახერხეს და შეძლო. თან ძალიან იშვიათად ტირი ვარ ხოლმე, როდესაც ამაზე ყოველთვის პოზიტიურად ყვები და ალბათ ბევრს უჩნდება კითხვა, რომ აი როგორ. მაგრამ აი ღვთის მადლით და მამა ანდრიას დახმარებით, რა თქმა უნდა, მისი დახმარების გარეშე ვერაფერს ვერ შევძლებით, იმიტომ რომ ის ამბობდა, რომ ნუ გეშინიათ, მე ყოველთვის შენგვეთში ვიქნები და აი ამ უბედურების და რაღაცა ყველაფრის შემდეგ ამ აფხაზეთის დაკარგვის ყველაფრის დარჩითის და კიდე დაბრუნდა და ეს ჩემი ძმა ჩვარი, ოდესაც თადათშვილი მივაბარეთ მიწას და მთელი მოწფელობით ვცდილობთ, რომ აი სიკვდილის არეცელზე, ოდესაც ბავშვი გთხოვს ერთადეთ რამეს, რომ ძალავიპოვოთ ჩვენ თავში და გავაგრძელოთ ცხოვრება და რამე ისეთი არ გავაკეთოთ, რაც მერე მას არ დაასვენებს. და სულ ეშინოდა, რომ სასწაკუთილებაში არ ჩავარდნილი ყავს და რა თქმა უნდა თვითკვლევებით არ დაგვესრულებია ჩვენი ცხოვრება. და ეს ისე იმდენად გოწეფელად გთხოვდა და მუდმივად ბოდიშებსიხდიდა ბავშვს, რომდესაც უვლიდი წყალი მომაწოდე, რომ თხოვდა ყოველთვის თხოვდა შენდობას, იმიტომ რომ გრძნობდა, რომ ძალიან მიჭირდა და ძალიან გულიმტკიებდა ყველაფრისგან. და როდესაც ეგ დღე დადგა და თვითონ გარდაიცვალა, მაშინ მივხვდი, რომ ეხლა მართლა უნდა ვიპოვო ძალა ჩვენ თავში, მე, ჩემმა მეუღლემაც და რაც მას შეგებით, ის უნდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ ზოგიერთი იწყება გული როგორც დედას, როგორც ადამიანს, რომ რატო შევძელი ამდენი, მაგრამ დედა ქეთევანა იღუმენია, მკითხა რომ აბა რა უნდა გექნაო. თავს ვერ მოიკლავდი და მადლობა ღმერთს რომ ვერ მოვიკალი თავი და ეგ არასწორი არის და ესე შევეცადეთ მისი თხოვნის, მისი ანდერძის აღსრულება დავეცდეთ. გახდა მისი სახელობის ფონდი. მისი სახელობის, იმიტომ რომ შემდგომ აი ბავშვებს ვკითხეთ, რომ ეს როგორ და რა უნდა დავარქოთ, რა უნდა იყოს და რადგან ადი ანუ როგორ იყო ცით, ანუ რატომ ამ ბავშვებთან რატომ მოხდა ესეთი ჩვენი კავშირი? ანუ იმიტომ რომ თვითონ მამა ანდრიას ონკოლოგიური დაავადება ჰქონდა და ონკოლოგიურში იწვა და 6 წლის წინ ასეთი მცნება სოლიდური სიმსივნე ადამიანებში არ იყო ესე ამაღლებული და ადამიანებმა არც კი იცოდნენ. ყველას ეგონა და იცოდა და რომ პრობლემა იყო ლეიკემია.
და იყო შექმნილი სხვადასხვა ფონდები, რომლებიც ზრუნავდნენ ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებზე და პრინციპში ეს დაიწყო ბადრი ბატაკაციშვილმა. ამ ადამიანმა ჩაუყარა ამას საფუძველი. კლინიკაც ძალიან მაღალ დონეზე მოამზადა და გააკეთა, სადაც ეს ბავშვები კომფორტულად იღებდნენ აი ამ დახმარებას და მკურნალობას და თან ამავდროულად ეს იყო უფასო სახელმწიფო პროგრამაში ჩასმული გახდა და აი კლინიკაც მოწესრიგებული იყო და ბავშვები, აი ლეიკემი დაავადებული ბავშვები არიან ერთ სივრცეში იმ დღიდან დღემდე. აი ესე და ადამიანები რაღაც აი ძალიან გაპიადა ეგ საკითხი და ყველა ეხმარებოდა ლეიკემი დაავადებულ ბავშვებს და აი საერთოდ არც კი ცოდნენ რომ მათ გვერდით მათ პარალელურად იყვნენ სოლიდური სისტემი დაავადებული ბავშვები. გულწრფელად ვიტყვი რომ არც მე არ ვიცოდი, სანამ ეს პრობლემა არ შეეხო ჩემს ოჯახს და ჩემს შვილს, არც მე არ ვიცოდი. და როდესაც წელიწად ნახევარი ჩვენი გამოუცვლელად ვიცექით ონკოლოგიაში, მაშინ მამა ანდრიამ ნახა და მიხვდა, რომ იმ კლინიკაში არავინ არ მიდიოდა ამ ბავშვებთან. და თან კიდევ ამ ტელევიზიით ვადევნებდით თვალყურს, როგორ იაშვილის კლინიკაში დაერაზმებოდნენ ადამიანები და მიდიოდნენ დღესასწაულებზე მისალოცად საჩუქრებით და ცოცხალი რიგი დგებოდა. როდესაც მამა ანდრია ეწეს ამ ტოფოში აი პერიოდს გეუბნებით და აი მაშინ სხვანაირად უყურებ ყველაფერს, როგორ როცა ხარ დედა, რო ის შენი შვილი წელს ესე მძიმედ მიჯაჭული და ხედავ, რომ სხვა კლინიკაში რიგი დგას ადამიანების და ელოდებიან, როდის შევა ერთი ჯგუფი და მერე მეორე შეენაცვლება და მსაჩუქრებით და აქ არავინ არ მოდის და ნუ მამა ანდრიას მადლობა, ღმერთს არაფერი არ აკლდა და არასოდეს და ჩვენ ვცდილობდით რომ ყველაფრის კომპენსირება მოგვეხდინა და აი მაქსიმალურად მას ყველაფერი ყოველთვის ქონოდა, მაგრამ ჩვენს გვერდით ხო იყვნენ ბავშვები, რომლებსაც არ ქონდათ ეს არაფერი და აი მაშინ მოუნდა მას. თვითონ ამ ქვეყნად იყო, როდესაც უკვე დაიწყო ამ ბავშვებზე ზრუნვა. მას რასაც ჩუქნიდნენ და ხო ქართველები ვართ და როდესაც ადამიანის შეუძლო და არის ხო მოდიან ათესავდიან და როდესაც ასეთ ფულადი დახმარებას გვიწევდნენ ის ახლობლები ნათესავები და გვაძლევდნენ, ეს ფული იყო მხოლოდ მამა ანდრიას. ამ ფულით აუცილებლად გამიშვებდა, მაყიდებდა საჩუქრებს და დაუძახებდა ბავშვის პალატაში, თავის პალატას ბავშვები კელიას ეძახდნენ უკვე როდესაც აღიკვეცა მამა ანდრიამ სხვა თემა არის პატრიარქის კუთხევით და ამ შემოიყვანდა ამ ბავშვებს დალოცავდა და საჩუქრებს აურიგებდა სხვადასხვა დღესასწაულებზე. რა ვიცი, აი ახალი ბავშვთა ჯგუფი რომ შემოვიდა და ცდილობდა რომ ყველა ბავშვს რაღაცა საჩუქარი მიეცა და აქედან დაიწყო თვითონ. ხოლო შემდგომ გვეუბნებოდა რომ აი რომ ეს ჩვენ გაგვეგრძელებია მისი გარდაცვალების შემდეგ და ამიტომ მოხდა ჩვენ ესეთი კავშირი და ექსურვილი ამიტომ გაუჩნდა თვითონ მამა ანდრიას და ჩვენ ეს გავაგრძელებთ. ესე ჩამოყალიბდა ფონდი. ასე ჩამოყალიბდა ბერი ანდრიას სახელობის ფონდი, რომელიც ზრუნავს სოლიდური სიმსივნით დაავადებულ ბავშვებზე და ამაშიც ჩვენი პატარა წვლილი შევიტანეთ, რომ საზოგადოებაში გაჩნდა მეორე ცნება და მხოლოდ ლეიკემია არ არის და აი უკვე ამობენ კი გაიცნო კითხვები ეს რას ნიშნავს, რომ როგორ არის და აი ესეც ძალიან ისეთი არის და მადლობა ღმერთს რომ ეს ცნება გაჩნდა და ამის სურვილი მამა ანდრიას იყო, მე ვერ ვიტყვი რომ ჩემი სურვილი იყო და მე მოვიგონე ეს ყველაფერი, ეს იყო მამა ანდრიასი და ზუსტად იცოდა ვის რა და როგორი დახმარება სჭირდებოდა როგორც ბავშვმა რომელსაც ეს აქვს და როგორც სასულიერო პირმა, იცოდა რომ შემდგომ რა დახმარება და როგორ უნდა გვეცხოვრო და გაგვეწი ამ ადამიანებისთვის და ესე დავწყეთ. და შემდეგ როგორც ვთქვით ძალიან დაგვისტუმრობს აფხაზეთიდან თქვენს ფონს. აფხაზეთიდან თი, ხაი აფხაზეთიდან ცოტა ესე მოხდა, ხა ჩვენი აფხაზის სტუმრები და აფხაზეთიდან ბავშვებს როგორ ღებულობთ. ერთ შენია დღეს 2 წელიწად წინ თვალწდებიან 2 წელიწად ნახევრის წინ, მგონი უკვე 3 წელი ხდება რაც ჩვენ სტუმრობენ აფხაზი ოჯახები ბავშვებთან ერთად. დამირეკეს ეთქო და მითხრეს რომ არის ესეთი აფხაზი ბავშვი რომელსაც ესაჭიროება დახმარება უნდა გადმოიყვანონ და არ აქვს საცხოვრებელი, არ იციან თქვათ ადგილები არ იყო, თუმცა არც ვიცოდით ესეთი რამე ხდებოდა საქართველოში და ჩამოდიოდნენ და მკურნალობდნენ, მე ამასთან ნამდვილად შეხება არ ქონდა და მკითხეს რომ ვიცოდნენ რომ ქონდა ესეთი სახლი სადაც აქ ბავშვები ცხოვრობენ მშობლებთან ერთად და ყველაფერი უფასო აბსოლუტურად
და ბზრუნავთ ამბავშების რეაბილიტაციაზე, მკურნალობიდან მკურნალობამდე ბავშვები აქ ცხოვრობენ მშობლებთან ერთად, სოლიდურ სისტემით დაავადებულ ბავშვებს. და როდესაც მითხრეს, რომ აი თუ მიიღებთო და ესეთი პრობლემა გვაქვს, რომ ჩამოდის აფხაზი ოჯახი ბავშვთან ერთად, რომელსაც სჭირდება დახმარება და არ იციან რა ქმა. ცოტა პირველი რეაქცია მქონდა, ძალიან ისეთი ცით ვერ აგიღწევთ, აი ძალიან ისე უცებ რაღაცა ყოველთვის დამიტრიალდა თითქოს და ეს თავბრუ დამიხო და რაღაც. და მე ვუთხარი, რომ ცოტა ხანში გადავრეკავდი, რომ უცებ პასუხი არ მქონდა, თვითონ აი კი მოგზანდით, ესე არ იყო. და ვინდები კავშირდება ქართულ აი ქართველები დამიკავშირდნენ და კოორდინატორები ვინც არიან აქ ქართველები, ვინც ამ საქმიანობას ეწევა, მე ალბათ სახელ და გვარს ვერ დავასახელებ, არ ვიცი, შეიძლება არ შეიძლება, იმიტომ რომ სადაც ახლა რომ მოხვედით, მესამე წელი უკვე ამას ვაკეთებ, მაგრამ არასდროს არსად არ გამიხმაურებია იმის გამო, რომ ვინმეს რამე პრობლემა კიდე არ შექმნეს და ამას ჩვენ არ ვაკეთებთ იმისათვის, რომ ვიღაცამ რაღაც ნახოს ან ტაში დაგვიკრას და აი უბრალოდ 3 წელს მე თქვენ რომ მომზადეთ, ვარც არ გეტყვით და მოგიყვებით ყველაფერს ეს. ხო და აი როდესაც ტელეფონი გავთიშე, მე რა თქონდა დავეკითხე ჩემს მეუღლეს, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩემ მეუღლეს სიჩუმეტი ადამიანი დააყენეს კიდევ თან და დაუხრიტეს ჩვენ, რომ გადმოვლადით, გადმოვიდა მისი ბიცა, ბიცოლა, ბიძაშვილები და ძალიან ბევრი ოჯახის წევრი დაკარგა მან ამ ომში. მეც დავკარგე, რა თქმა უნდა, ბიძაშვილები, დეიდაშვილები, მამიდაშვილები, მაგრამ უშუალოდ თვითონ ოჯახი ჩვენ ყველა გადმოვედით, აი დედმამიშვილები და დედა და მამა ჩვენ ყველა ცოცხალი გადმოვედით და ჩემი მეუღლეს ძმაცაა, როგორც ფოთოლი ისე დაიკარგა და საფლავი არ ვიცით, არც დღემდე არ ვიცით მისი ბედი და ამიტომ რა თქმა უნდა მე მისთვის უნდა მეკითხა და თვალსახად ჩემით მხოლოდ დაპასუხს ვერ გავცემდი. და როდესაც მას ამბობ კითხე, როგორ უნდა მოვიქცეთ, მეთქი რა უნდა გავაკეთოთ, თქო და გაჩვდა თვითონ ცოტა ხანი და არაფერი არ მითხრა, გამომკითხა როგორ დამირიკა, ვინ უნდა ჩამოვიდეს და გაჩვდა ცოტა ხანი. ნუ მე ხა ძალიან აფორიაქებული ვიყავ და ვერ ვკითხე ცოტა ხანი, ვერ გავბედე კითხვაი, ნუ რა ვქნათ და მე ხა ძალიან გაიწელა ისეთი სიჩუმე, რომ ჩამოვარდა და კითხე, რომ რა გავაკეთოთ, ვინ უნდა გადავრიგო და პასუხი უნდა თქვა მეთქი და შენ როგორ ფიქრობ, მკითხა. მითხარი, რა ვიცი მეთქი, აბა ჩემთვის ხა ბავშვი ავადარი და რა მნიშვნელობა აქვს მითხარი აფხაზია თუ ვინაა მეთქი. იმიტომ რომ ჩვენ ექსიმ წარე ზუსტად ჰქონდა გამოცდილი, რას ნიშნავს, როდესაც შვილი ავადარს. გამოხედე გაიღიმა და მითხა, რომ მეც ესე ვფიქრობ, რომ არ აქვს ამას მნიშვნელობა და მე გამიხარდა, რომ თვითონ ისიც ამაზე მაღლა დადგა, იცით, იმიტომ რომ ისიც მა დაკარგული და მას ჰქონდა ძალიან ისეთი მოშიშებული ტკივილი და ჩემებს არა, მე არ ვიცი ახლა ჩემი ძმა რო ყოფილიყო ასე ზუსტად იგივენაირად ვიფიქრებდი თუ არა ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ძალიან გამიხარდა, რომ მან ესეთი პასუხი მომცა, რომ მისთვის არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის და მოვიდნენ. შემდეგ მე გადავრეკე იმ ტელეფონზე და ვუთხარი, რომ კი ბატონო, ჩვენ მივიღეთ, მაგრამ ამ ადამიანებმაც უნდა იცოდეთ, რომ იცოდნენ, რომ ჩვენ ვართ სოხუმლები, ჩვენ სამ ომის მსხვერპლივად მონაწილეები ვართ და რომ ეს არ იყოს, შეიძლება თვითონ მათ არ მონდომებოდათ ჩვენთან ერთად თანაცხოვრება. მე მინდოდა, რომ ორივე მხარე ყოფილიყავით მკაფიოდ გარკვეული ყველა საკითხში. მე ხო ვიცოდი, ვინ მოდიოდა და მათ უნდა ცოდნოდათ, მათ აქ ვინ ხვდება. ესეთი მოთხოვნა მქონდა, რომ აუცილებლად ეთქოთ ჩვენ მზადლად. ну имат ფრიდანაც რა თქმა უნდა, როდესაც ბავშვი ავადარი, სულ ერთია ყველაფერი, ხო, ოღონდ შვილი გადაარჩენი, იმათმაც მოვიდნენ. რომ მოვიდნენ ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ამაზე მაღლა დავდექით, იმიტომ რომ როდესაც უკვე ბავშვი, ხო, ბავშვი როდესაც შემოვიდა, ძალიან ისეთი სიყო, რა თქმა უნდა, ცოტა ისეთი დაძაბულები იყვნენ, შეშინებულები იყვნენ, მაგრამ ცოტა ისე კარგად დაემთხვა, როდესაც ეს ბავშვი და ოჯახი ერთ-ერთი ჩამოვიდა აფხაზეთიდან, მეორე ბავშვი აქ ლეიკემით მკურნალობდა და სანდაც მანამდე ყავდათ ეს ბავშვი, იქ რემონტი იყო, რაღაც სამუშაოები ტარდებოდა და ამიტომ ეს ბავშვიც უცებ მოგვიყვანეს. ანუ ორი ოჯახი ერთდროულად მივიღეთ რამოდენიმე დღის სხვაობით და რაღაც მარტოდაც არ გრძნობდნენ თავს, იმიტომ რომ კიდე იყო მეორე ოჯახი ეს აფხაზეთი.
ხაზებს და რადგან ერთი მივიღე მე ვიცი დამეკე და იმედი თუ ეს ერთი ხომ მივიღე და ეკრემ კიდე და მე ვთქვი კი ბატონო არანე პრობლემა არ არის და მოვიდნენ ერთი და რაღაც იმათთვისაც ღვთის განგებულების განშე არაფერი არ ხდება იცით აი მათთვისაც ესე იყო კარგი და ჩვენთვისაც იმიტომ ხდა ესე მე ესე ვხედავ ამ ყველაფერს და რაღაც ისე ძალიან ბედნიერად მივიღეთ ძალიან ცოტა ისე ხო დაძაბული და შეშინებულები რაღაცა არა ჩვენ მხოლოდ ერთი დღე გქონდა დისკურსია იმაზე რომ რა მოხდა ეს იყო ვერ გავეკეცით მაგრამ ეს იყო მხოლოდ ერთი დღე იმიტომ რომ პირველი ის იყო იმის მე რამდენიც ბავშვთან და ოჯახთან შეხება მქონია არასოდეს ეგ დისკუსია არ ქონია იცით და მივხვდი რომ დასოცდილობ რომ რაღაც სუ პოზიტივზე მარტო ვიფიქროთ და კარამეს აი ძველად რა იყო იცით მე მონაზონი არა ვარ უბრალოდ ბერის დედა ვარ მაგრამ აი მის მე რაც мама ანდრია ბერი გახდა უფრო კარგად გავეცანი და ვიცი უკვე მონაზნური ცხოვრება და რას წარმოადგენს აი მონასტერში არის ესეთი კარგი რომ მიდიხარ უკვე მონასტერში ნამნავის გადადგამ იქ არის არ აინტერესებს გუშინ შენ ვინ იყავი და რა იყავი მათ აინტერესებს დღეს და ხვალ რა იქნები აი დღეიდან არ უნდა შეცდე არაფერში და ეს გამოცდილება ძალიან გამომადგა და ეს ცოდნა და მივხვდი რომ აი გუშინდელზე საუბარი საუბარს უკვე ადრე არ აქვს, უნდა ვიფიქროთ დღეს და ხვალ რა იქნება. მაგრამ აი იმ პირველ შემთხვევაში ქონდა ესეთი დისკუსია, ქონდა ცოტა ისეთი ცხარე, მაგრამ არა ისეთი. და მე ვთქვით, რომ დამთავრდა. მეტი არ უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე. არა, არა, ვერ შეთანხმდით, ვერ ვიტყვი. მე ვცდილობდი, რომ ჩვენ ვიყავით მართლები, ეს დამემტკიცები, ისინი ცდილობდნენ, ისინი იყვნენ მართლები. იცით, როდესაც ორი მხარეა, ყოველთვის ესე იქნება. მე ვერ ვიტყვი, რომ ან ეს ჩვენი ნაკლი, ან მათი ნაკლი არის. და ვერ ვიტყვი. მაგრამ ძალიან ისე შევთანხმდით იმაზე, რომ ყოველთვის გვიყავდა ერთმანეთი. და ბედნიერად ცხოვრობდით ერთად და უნდა შევძლოთ რომ მომავალში როგორმე ეგ ისევ მოხდეს ეს არის ყველაზე მთავარი აი ამაზე ნამდვილად შევთანხმდით კი და ძალიან ისე ბედნიერად იყვნენ და მე როდის მივხვდი რომ სწორად მოვიქეცით კიდე ვიცით აი როდესაც კომუნიკაცია ხომ აქვს შემდგომ ამ ადამიანებთან რაღაცა და აი ხე დამირეკეს და მეუბნები ან რაღაც ბავში გაბრაზდა და სახშობისას გაბრუნდა იქ აფხაზეთში და ბოლო ხმაზე რომ ტიროდა და ყვიროდა მთელ ქალაქს ესმოდა რომ იანი ხაჩო არის ქალაქსაც არ ვიტყვი რომ არ მიხვდნენ ვინ არის ეგ ბავში და ეს ოჯახი და აი თავი ქალაქის სახელს ამბობდა იანი ხაჩო დეს я хочу в тбилиси изахта я хочу к миледи кемзару эсе ყვიროდა და кто такие мзари миледи ეკითხებოდნენ ადამიანები მე ბავში ყვი ისედგაში და ყვიროდა ანუ აი მე ფიქრობ ის პატარა ნაპერწკალი და ის რაც ჩვენ თავს მე მაღლა დავდექი ჩვენ ტკივილზე მაღლა დავდექით ეს იყოს სწორი არ შეიძლება ყველა მესი არის ფიქრობს მაგრამ მე მიხარია რომ ჩვენ იქ შევწელით და ზუსტად ვიცი რომ мама ანდრიას ეგ ძალიან გაუხარდებოდა ყოველთვის ცდილობდა რასიზამდე мама ანდრია ამ შემთხვევაში და ცდილობ ისე მოვიქცე მეც ხა რამდენად გამომდის არ ვიცი იმიტომ რომ ის мама ანდრია იყო და ის იქ არის სადაც არის და მე ჯერჯერობით აქ ახალ სადაც ვარ ამიტომ ცდილობ რომ ისე მოვიქცე როგორც мама ანდრია და ესე ძალიან დამეგობრდით რამოდენიმე წელს და ამ პერიოდის განმავლობაში რამოდენიმე ჯახს უმასპინძლეთ აი უმას ისიც არც კი დამითვლია ხა მე ესე გვაქვს ესეთი პაპკა სადაც გვაქვს ამ ადამიანების ის შეკრული რომ მოდიან და მიდიან უბრალოდ რომ მონაცემები ვინ იყო რა იყო მეტყვი სახლი ხო რეაბილიტაცია და სასტუმროს მომარაგებაცაც ასევე რაღაც ჩვენი შიდა აღრიცხვა ეგ არც არასდროს არც გამომგონები და არც არასდროს არ გითხავს რა თქვით ისი არ დამითვლია სიმართლე გითხრათ მაგრამ რა ვიცი ზოგიერთები კიდე მიდიან და მოდიან ისა კლევებზე ანუ ახალ-ახალი ოჯახები ხო გვემატება და ადამიანები მაგრამ ზოგიერთები არიან თუ ეხა თიყოს უკვე რა ვიცი მეოთხე ჯერ ჩამოვიდნენ მე მგონი და თან როგორც ვთქვით იცით რომ აცილოთ ყოველთვის დავათვალიერებიოთ დამყავს რაღაც ჩვენს აქტივობებზე ბავშვებთან ერთად ხდება ინტეგრაცია მათი ერთად თანაცხოვრების იმიტომ რომ მარტო ესენი არა ისე არა მაქვს სახლი დავკეტო და ესენი არიან და თქვენ არ მოხდეთ და ერთად თანამცხოვრობთ ბედნიერად და
სავდივართ უბრალოდ ერთი ის აკვა, რომ აი სურათებში ვცდილობთ, რომ ჩვენ აქტივობებს ხობდეთ აქტიურად, რომ ესენი არ გამოვაჩინოთ და უკვე ბავშვებმაც იციან და როცა ვინმე გვიღებს და ეს ჩემი ბავშვები ზრუნავენ და ამათი გადაღება არ შეიძლება და ისე მიხარია, რომ ეს რაღაც ეს ერთგულება, ერთმანეთისადმი სიყვარული და პატივისცემა აი ჩვენი პატარა ოჯახიდან ამაში საფუძველი ნამდვილად არის და თვითონ ფონს ბავშვები და ჩვენ ვინც ჩვენთან მოვა, ჩვენი ოჯახის წევრი ხდება და აი ბერი ანდრიას სახლმა და ოჯახმა ეს რაღაცნაირად რო დაიწყო და შეიძლება მე ეს ძალიან მიხარია. და ეხა მე ხა რა ვიცი, ცოტა დასრული ადამიანები მათ მოგვაკითხეს და ცოტა ისეთი არის ანუ ჩვენი ფონდი ხო ბავშთა არის, მაგრამ ჩამოვიდა ქალბატონი, რომელსაც რაღაცა ვერავინ ვერ დახვდა და რაღაც გაუგებრობები მოხდა და რა თქმა უნდა მე ქუჩაში არ დავტოვებთ ვერაფრით, იმიტომ რომ უბრალოდ წარმოვიდგინე დედა ჩემი, დეიდა ჩემი, ან ვინმე ჩემი ახლობელი, რომ ესე ჩავიდეს და ვიღაცა დატოვოს იქ აფხაზეთში და არავინ არ მიხედოს და ჩავთვალე თავი მოვალი, რომ ეხლაც უნდა დაუშვა გამონაკლისი, იმიტომ რომ ფონდი ბავშვთა დახმარების არის, მაგრამ ესე ბედისამარა ამ ადამიანს ვერ დავტოვებით რა თქმა უნდა. და ეხლა გვაქვს ცოტა ისეთი შემთხვევა, რომ ზრდასრული ადამიანს რომ ასპინძლობთ, რომელიც არ არის ბავშვი, მაგრამ სხვაგვარად ვერ მოგიქცეოდით, მე ვფიქრობ. მაინტერესებს ეს ადამიანები სამწრის განმავლობაში, მაგრამ ისე თქვენი კონტაქტი კოორდინატორებს მშობთ ხდებოდა თუ უკვე ამბავი ჩაქონდა და თქვენ სტუმრებს და ერთმანეთს აგებდნენ? ხო, ჩვენ სტუმრებს უკვე ჩააქვთ ჩვენზე ამბავი და ძალიან ისე გამიხადა და ამიკავშირდა ჩვენ. მე სახელმწიფო ასაკში მუშაობდი აფხაზეთში, ისეთი შარადინი იყო და ძალიან მიყვარდა ეს ადამიანები, მთელი გულით მიყვარდა და ეხლაც მიყვარს ყველა, ყველაფერს მიუხედავად რაც მოხდა, იმიტომ რომ ღმად ვარ დაწუნებული, რომ ჩვენ უბრალო ადამიანები რო ბრალი ეს არც ერთის არ იყო, არც ერთი არც ჩვენი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მოხდა ეს რაც მოხდა და ამას ვერსად ვერ გავექცევით და იმათმაც ესე გაიგეს, რომ ესეთი ისავა, ზოგმა დამირეკა, ზოგმა მომწერა, ზოგი ძალიან გაოცებული იყო, იმიტომ რომ სხვა ცხოვრების სტილი მქონდა და აბსოლუტურად ვერ წარმოედგენათ, რომ რაღაც ესეთი ესე გავხდი, ზოგი მეკითხება და მონაზონი ვარ თუ არა და რატომაც ვი ესე მეუბნებოდი, რომ არა, მე ერთადერთი შვილი გარდამის. კი, ძალიან ბევრი, ანუ ამათმაც რო ჩავედნენ და ყოლდიან ამ ამბებს, რა თქმა უნდა, იქაც პრინციპში ესე ერთერთმა ვერ მიცნო ვიზუალით და სახელიც ხო თინათინი მქვია, ეხლა ესე ნათლობის სახელი არის თუ არა, ანუ იმიტო კი არა რომ აღვიკვეცე, უბრალოდ ნათლობის სახელი ჩემი იყო თინათინი და ხა მილედით არავინ არ მომართავს, მომართავენ თინათინი და ეგო ამოდენ თინათინი და ვიზუალურადაც ვერ მიცნე, ცოტა გაუჭირდათ და მე რა თქვა მილედი და ესე რაღაცა მე რა თქმა უნდა ბევრმა გვიცნო და გაიგეს და მე მიხარია და მინდა რომ ადამიანებმა გაიგონ, რომ ჩვენ მაინც გვიყვარს და აი რომ არის და ის მის ზოგჯერ კრიტიკა, მე ამას სხვაგვარად უყურებ და აბა ჩვენი აზრი გაითვალისწინო და კითხონ ჩვენ, ვინც იქსისხლი დავღვარეთ, ვინცაც ძალიან გვეტკინა და შიგნიდან გვეტკინა, ქართველებსაც გულისხმობ და იქ აფხაზებსაც, არა მარტო იმიტომ რომ არა მარტო ჩვენთან არიან კრიტიკულად განწყობილი, ჩვენთან ნაკლებად არიან, იქ უფრო მეტი არის ხო ესეთი ადამიანი და აი იმათაც სხვანაირად უნდა შეხედონ ამ ყველაფერს და ჩვენ უკვე ვისაც ეს ტკივილი გვაქვს, მე ვფიქრობ რომ რაც მეტი იფიქრებს ისე როგორც ახლა ჩვენ ვიფიქრეთ, მით უკეთეს იქნება იმათვისაც და ჩვენთვისაც და მხოლოდ ცუძე არ უნდა ვიფიქროთ არაფერში და ქართველები ვართ ისეთი მიმტევებელი ადამიანები, ოღონდ მათ ეს უნდა დაინახონ, იცით? იქაც იდეოლოგია ხო სხვა მიდის მუდმივად, რომ ჩვენ გადადაშაულებენ და ესე იზრდებიან თაობები და ამიტომ მინდა რომ ეს თაობა ჯერ ღმერთმა ყოლა ჯამთები ამბობოს, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა იყოს არც ერთი შვილს არ უსურებ, რომ რაღაც პრობლემა ქონდეს, მაგრამ აი ჩვენ თუ აქედან დავიწყეთ რაღაცა და ის ბავშვები, რომლებსაც უბრალოდ მარტო ცუდი რამე ესმის და რომ მოვლენ და ნახავენ რომ აქ თურმე ესე ცუდი არ ყოფილა და ჩვენ გვიყვარს ისინი, მაინც იქნებ რაღაც მართალა შეიცვალოს. თუ არაფერი არ შეიცვლება, ჩვენ ერთი ნაბიჯით მივახლოვდებით უფალს, ანუ ჩვენ მაინც საჩვენო საქმეს გავაკეთებ, თუ მათი საქმე ვერ გავაკეთებ და ამით საერთო საქმე არ გამოვიდა, ჩვენ ღვთის წინაშე მაინც მოვიხვეჭთ და ერთი საფეხურით მივახლოვდებით უფალს, მათ ესე შევხედოთ აბა და გავაკეთოთ ყველა, როცა ესე გააკეთეთ და ესე იფიქრეთ, უფრო მეტი სიკეთე გაკეთდება და ნამდვილად შეურიგდებით და ნამდვილად ყველაფერი კარგად. მე ძალიან მენატრება სოხუმი. მამა ანდრიას სიგიჟემდე უყვარდა ზღვა.
და აი დევნილები ხო ვიყავით და ესე მთხოვდა რომ იქნებ ბათუმში გვეყიდა სახლი. ამაზე ოცნებობდა. ანუ როცა აღიკვეცა და ესე იყო, ну რა თქმა უნდა, ახლა მე ახლა ზღვაზე და ცულაზე შეწყვიტა ფიქრი და ყველაფერი, მაგრამ მაინც გულით კიდევ და მახსენდება, ესე ძალიან მიყვარდა. და თქვენი ისტორიები, აი რა განსხვავებით უნდა ყოფილიყო შემდეგ. აი საინტერესო არის მათი განცდები, ну ბუნებრივია მარტივი არ იქნებოდა, ხო? და ანუ რა სწორდებოდა შემდეგ, აი რა განსხვავებით მოვიდიოდი და რა განსხვავებით მოვიდიოდი. აი მოდიან ცოტა მაინც დაძაბულები დაიშინიათ, მაგრამ რა მიხარია იცით, მაინც მოდიან, იმიტომ რომ აქვთ იმის იმედი, რომ აქ არ არის ბოროტი ხალხი და ადამიანები არ ცხოვრობენ, თორემ მაშინ საერთოდ არ მოვიდოდნენ, ხო? რომ აი მაინც განწყობა შინაგანი რაღაც ისეთი გენი ჩვენ ხო რაღაცა უფალმე ისე დაგვაკავშირა, რომ ეგ არ დაიკარგება მაინც და ეს რო აქვთ მათ და მაინც მოდიან, ეს მიხარია. მიდიან ძალიან ლაღაც მშვიდად და ბედნიერად და როდესაც აქვს კომუნიკაცია შემდგომ და რომ წერენ რომ გვენატრებით და აი ერთი სული გვაქვს რომ დიჩამოთ, მეორე რომ ისე ჩამდით, არ არის აუცილებლად და რამე გიჭირდეთ და სამკურნალოდ. და რაღაცა სულ რაღაც რაღაცებსაც პოულობენ მიზეზებს უცებ რაღაცას და ჩამოდიან, ეგ მიხარია. ძალიან მიხარია და მეც ძალიან მენატრებიან და ერთი სული აქვს როდის ჩამოვლენ, ეგ განაცოტაა. დავიწყოთ 1-2-ით, ხვალდაზე იქნებიან მეტი, 100, 10, 1000-ობით და რაღაც იმედი მაქვს. და მოსწონთ ან რა საკუთრე რა მოსწონთ, ქალაქი მოსწონთ, ადამიანები აი რა არის იცით ქალაქი, ну ხედავენ რომ პროგრესი არის ხო, მადლობა უფალ საქართველოსში და თითი დღე რაღაც უფრო კარგს სიახლეს. მე ჩვენ ვცდილობთ რომ ყოველთვის რაღაც უფრო კიდევ მეტი და უკეთესი დავანახოთ. თუმცა არის ზოგჯერ ახლა აი ჩვენ ხო უფრო ახლა ქართველი მაყურებელი ვიყურებდეს იქნება და მინდა მათ უთხრა და მივმართო რომ ძალიან ფაქიზი თემა და ფაქიზად უნდა მიუძღნენ ამ ყველაფერს. და აი სწორად იმ ადამიანებისთვის ვამბობ, რომ ჩვენ მტკივა შიგნიდან და ჩვენ თუ ესე ვართ, თქვენც უფრო მეტად გაიღიმეთ. ერთი ორი შემთხვევა იყო, რომ ცუდად მოექცნენ. და ძალიან გული დამწამიწინა და გავარკვიეთ, რა თქმა უნდა, და ეგ ყველაფერი შეიცვალა ბოდიშით მოიხადეს რამე, მაგრამ რაც ნაკლები იქნება ესეთი შემთხვევები, მით უკეთესი იქნება, იმიტომ რომ არცერთმა იმან არ უნდა დააკნინოს ეს დიდი სიკეთე, რასაც ეხა ამაში სახელმწიფოც ჩართული არის და ახლა სახელმწიფო ჩართულია, ამდენი ადამიანი ჩართული არის და ახლა შენ სადღაც დააბლა რომ ხარ და უშუალო შეხებაგა ამ ადამიანთან, შენ არ უნდა გააფუჭო, უნდა გაიღიმო და ნორმალურად უნდა შეხვდი ამ ადამიანს და აი ჩვენო იქო ქართულად არ გვალაპარაკებენო და აქრამდეს მოითხოვენ და რაღაცა, ეგ არ უნდა თქვა. აი ის უნდა მათ ისეთ შეგრძნება უნდა გაუჩნდეთ, როდესაც ეს ადამიანი იქ ჩავა და ნახავს რომ ქართველს ცუდად ექცევიან, ის იტყვის რომ იცით რა, მე იქ რომ ვიყავი და თუ შეიძლება არ თქვას რომ ვიყავი მე პირადად, რომ პრობლემა არ შეექმნას, მაგრამ მაინც ეცდება დაიცვას ის აფხაზია და აფხაზეთში არის და აფხაზ უფრო შეეწინააღმდეგება ვიდრე ქართველი, ხო? და იტყვის მე თუ ფიქრობ რომ შეიძლება ჩემი დეიდა ყოფილიყო და აქ არავინ დახვედროთ, ან ჩემი ჩვენი სითბო და სიყვარული დავანახოთ მათ, ჩვენ უნდა ისინი უნდა მოვაბრუნოთ სიყვარულით. მხოლოდ, იმიტომ რომ ომი კიდევ არავის არ გჭირდება, არ ჩვენ და არც მათ და ჩვენ უნდა დავანახოთ ეს. ეს სამწუხაროდ ეტია. ნუ ამ კლინიკაში ხო აი ცოტა რაღაცა არისო კარგი კომუნიკაცია და ერთ-ერთმა ისე სანიტარი იყო ქალბატონი და ძალიან ცუდად მოიქცა ჩვენ შობას და ეს ბავშვი და ძალიან ისე და იმ ადამიანს რა თქმა უნდა ხა გული დაწყდა, თან გული დაწყდა, არამატო გული წვეტაზე აქ საუბარი, მასთან შეეშინდებოდა ხო აი რაღაც რო პატარა აგრესიაც რო წამოვიდეს, ხო არის ის ხა შემდგომ რა განვითარებას პოვებს, ეს იქნებ შეიძლება მეორე მესამე ადამიანი დაემატოს და რაღაც ანუ დაუცველობის ის არ უნდა გაუჩნდეს გრძნობა ამ ადამიანს და აა ჩვენ რა თქმა უნდა მაშინათვე მივაქციეთ ამ ყოველთვის ყურადღებას, მე და ეს ადამიანი მერეც მოვბრუნდა, ანუ ესე არისო ეს ინციდენტი მოხდა, წავიდა და მეტი აქეთ არ შემოვბრუნდებოდა. ის მეორე ჯერაც ჩამოვიდა და მე მივხვდი რომ ის ინციდენტი, ის გაუგებრობა იმ დღესვე მოგვარდა, დასრულდა და არ ყოლა განვითარება არც აქ და არც იქ.
ის არის თავი. და საინტერესო არის ის შედეგები აღწერეთ და სტუმებს რა დამკვირვებლობა აქვს. აი იცით რა ყველა ძალიან და გულის სიღრმეში, აი მართლა ყველა არა მარტო გულის სიღრმეში, რა თქმა უნდა, რომ ესე ერთად ვიყოთ, ესე ამბობენ და მე გულწრფელად მჯერა რომ მართლა დამბობენ ამას აი მთელი გულით. იმიტომ რომ იქაც ხედავენ უკვე განსხვავებებს, ხო, რომ რა ხდება იქ, რომ ისე თავისუფლადაც ვერ არიან და ისეც არ არის, ხა მე პოლიტიკოსი არა ვარ, ეს ჩვეულებრივი უბრალოდაც ცოდავი ადამიანი ვარ და მაგრამ თვითონ ყოფით მდგომარეობამდე რომ ჩავიდეთ და თვითონ ოჯახებმა რა მოგებანახეს ამით, ხედავენ რომ ვერანაირი, ხო, და პოლიტიკას პოლიტიკოსობიდან შორსა, მაგრამ ამა თვითონ ცხედავენ და მაინც და მაინც მე რამე კიდე მათ არ ეკითხებათ და რაღაც იქაც არის უკვე რაღაც სხვადასხვა შეხედულებები, განხეთქილებები. აი ეს მოსალოდნელიც იყო რა თქმა უნდა, ხა მათი მოლოდინი სხვა იყო და სხვა რაღაც მიიღეს. მაგრამ მე ფიქრობ, რომ ჩვენ მაინც იყავით უნდა ვეცადოთ ეს ყველაფერი, რომ შემომატერიალოთ საჩვენებთ. საინტერესო აი თქვენთან ხიად საუბრობდნენ იქაურ მდგომარეობაზე. კი, და ძალიან ბევრ რაღაცებს ხუმრობთ და რაღაც ისეთი ისინი კომიკური მომენტებსაც ამბობენ და მეცინება ხა იმას. კი, ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ისეთ რაღაცებს მიყვებოდნენ, რომ მეცინება, ну, როგორი საქმე იქ რაღაც რა ხდება იქ თუ კლინიკებში თუ რაღაცებში და ბევრი ისეთი ნიუანსებს მიყვებოდნენ, რომ კი ნამდვილად, მაგრამ ახლა ჩვენი საუბრებია და ტელევიზია ვერ ვისაუბრებს. ყოველ შემთხვევაში უცხოების უცხოწაზე ყოფნის შეგრძნება. არა, აქ და მიხარია, ხო? არა, აქ და მიხარია და მიხარია, რომ ეს რა ვიცი, ჩვენ ერთმა პატარა ბერიანდრიას ოჯახმა შეძლო და ოჯახში გულისხმობ ტელეფონს. აი, ჩვენ ყველა მოხალისე, ვინც აქ მეხმარება და არიან. აი, ის კოორდინატორებიც, ვინც ამ საკითხთან მუშაობენ, ისინი ჩვენთვის ძალიან ახლობლები გახდნენ და არა მარტო ამ საკითხში, უკვე როდესაც ჩვენ ბავშვებთან მიმართებაშიც არის რაღაცეები, აქეთ მხარესაც თანამშრომლობთ და რაღაცებში მეხმარებიან და რა ვიცი, ერთი დიდი ოჯახი გახდეთ ნამდვილად ყველა ერთად. აფხაზები, ჩვენ და ჩვენი ბავშვები და ჩვენი ბავშვების ოჯახები. მიმოკითხვა, მიმოწერა აქვთ მუდმივი ერთმანეთში, არა მარტო მე მეკონტაქტები, ანაც ვისაც გაიცნობენ და იმ ადამიანებთან მეგობრობენ, ხო, აი იმათთან აწყდება კონტაქტი. და ჩვენი მდგომარეობა და ეს ძალიან მძიმეა და რომ გარდაიცვლებიან, მთელი გულით მისამძიმრებენ მე როგორც შვილს, იმიტომ რომ აქ მის არიან ბავშვები, მე ყველა თანაბრად როგორც შვილს ისე ვღებულობ და რა თქმა უნდა, ყველა ბავშვის გარდაცვალება ჩემთვის ტრაგედია არის და არა მარტო ჩემთვის, მათთვისაც და გულწრფელად ამას ყოველთვის აღნიშნავენ, ამბობენ და წუხილი არის ის, რომ ვერ გადმოდიან, რომ ეს თავიანთი ტკივილი დააფიქსირონ და მოვიდნენ და დაემშვიდობენ ბავშვს და დედა ანუკეშო. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყოველთვის ჩანაცვლება. კი, მე არც ესე მგონია ყოველ შემთხვევაში და მინდა იმედი მქონდეს, რომ ნამდვილად ესე არის და ეს ჩანასახი ყოველ განვითარებას და ყველაფერი კარგად იქნება. მამა ანდრიას ესე უწერია, რომ როცა გავიზრდები და დიდი გავხდები, დაიხმარე ვიუპოვათ და ასე შემდეგ, ესეთი ზუსტად ციტირებას ვერ მოვახდენ, რომ რამე არ შემიშალოს და მე ვფიქრობ, რომ მამა ანდრია მართლა გაიზარდა და ეხლაც იზრდება. мама андрия холод мама андрия хоцела да раз мама андрия иго хо хоцелат да дарча фонди сахит да ай фонди витардеба да ай рагац эсети витардеба ам кутхитац